რა თქმა უნდა, ისე ვერ წავალ ოფისიდან, რომ თქვენ საუკეთესო ინფორმაცია არ მოგაწოდოთ და ეს არის და-და-და-დან, ჩვენი ახალი ყავა, ნამდვილი 100%-ით ნამდვილი ყავა, დაიბრუნეთ ნამდვილი ყავის გემო, დიახ, კომპანია Greenway-ისგან მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან ჯადოსნური ორი ყავა, რძიანი და რძის გარეშე. რძიანი ყავა ეს არის ქოქოსის რძით, არ იფიქროთ რომ ეს არის ჩვეულებრივი რძე, ეს არის ქოქოსის უძვირფასესი რძე, რომელიც იმ ადამიანებისთვის, ვისაც გლუტენზე გადაუტანლობა აქვთ, შეიძლება მარტივად მიიღონ ყოველგვარი პრობლემის გარეშე. ასევე მასში არის დამატებული ყავის გარდა, ნარჩევი მარცვლების გარდა ჩაგა, რეიშა და კორდიცეფსი. ეს არის უძვირფასესი სოკო და მცენარეები, რომელიც ძალიან აძლიერებს თქვენს იმუნიტეტს. ზოგადად ძვირფასი ყავა არის ძალიან ძლიერი ენერგიის მომცემი, მატონიზირებელი, ასე ვთქვათ, გვეხმარება დეპრესიებიდან გამოსვლაში, გვმატებს ხალისს, ასე ვთქვათ, ძალას, ენერგიას მთელი დღის განმავლობაში და მხნეობას და გარდა ამისა, ამ ყავებს აქვს უძვირფასესი შესაძლებლობა თქვენი ზედმეტი ჭარბი წონის და ცხიმის კორექციის თვალსაზრისით. ანუ, რას აკეთებს ეს ყავა? ამ ყავებს ახასიათებს ცხიმის ძლიერი წვა, არასწორი ცხიმის ძლიერი წვა. ეს არ ნიშნავს კალორიების წვას, ასე რომ გამხდრებსაც შეგიძლიათ დალიოთ. მაგრამ როდესაც წონა არის დიდი, როდესაც ცხიმი არის ჭარბი, სწორედ ცხიმს.